მოგესალმებით. Ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ ძლიერ დარტყმაზე, თუ როგორ უნდა დავარტყათ ძლიერად და რა როლი აქვს სხეულის მოძრაობას ძლიერი დარტყმის შესრულების დროს. ყველა საბრძოლო ხელოვნებას გააჩნია თავისი სპეციფიკა. მაგალითად, ბოქს გააჩნია თავისი სპეციფიური დარტყმები, MMA-ს გააჩნია თავისი დარტყმები, მაგრამ მე დღეს ვისაუბრებ კარატეზე, გოჯურიუზე, თუ როგორი პრინციპით და რა პრინციპის დარტყმები აქვს გოჯურიუს და იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის. სიტყვა კარატე ნიშნავს შიშველი ხელით ბრძოლას და მებრძოლს. ეხლა მინდა აგიხსნათ, თუ როგორია შიშველი ხელით დარტყმის ეფექტი. პრინციპი პირველი. მუშტი აუცილებლად უნდა იყოს შეკრული მაგრად, ძლიერად. ეს არის ბამბა. თუ თქვენი მუშტი იქნება შეკრული როგორც ბამბა, ანუ სუსტად, რაც არ უნდა ძლიერად ვესროლო მოწინააღმდეგეს, მას ეს დარტყმა არ ეთკინება. ხოლო ეს არის ვაშლი. თუ ჩემი მუშტი იქნება შეკრული დაახლოებით მინიმუმ როგორც ეს ვაშლი და ამ ვაშლის სიმკვრივე, ჩემს მიერ გასროლილი დარტყმა იქნება ძლიერი და ეფექტური. მუშტი აუცილებლად უნდა იყოს შეკრული ძლიერად, მაგრამ ძლიერი დარტყმისთვის მხოლოდ მუშტის ძლიერად შეკრა საკმარისი არ არის. აუცილებელია შეკრულ მუშტთან ერთად მხარი ვიგრძნოთ მოშვებულად. მხარი უნდა იყოს თავისუფლად და გასროლის დროს მხარი უნდა იყოს ასრულებდეს თავის ფუნქციას, გასროლის და დაბრუნების. მუშტი ძლიერად შეკრული მაქვს, მუშტის გარდა მთლიანი კიდური მაქვს მოშვებული თავისუფლად და დარტყმას ვახორციელებ მხრიდან. თუმცა უფრო ძლიერი დარტყმისთვის მხოლოდ მხარი საკმარისი არ არის, აუცილებელია გამოიყენოთ თეძო. გოჯურიუში ამ მოძრაობას ქვია ტანდენი, სხეულის ცენტრალური ნაწილი, რომელიც განთავსებულია ჭიპის ოდნავ ქვევით, რომელიც არის პასუხისმგებელი ადამიანის წონასწორობაზე და ბალანსზე, მის აფეთქებებზე და სხეულის კოორდინაციაზე. პრინციპი 2. ძლიერი დარტყმის განსახორციელებლად აუცილებელია სწორი დგომი. თუ სხეული არ დგას სწორად, სწორ დგომში არ ვდგავარ, რთულია ძლიერი დარტყმის განხორციელება. მე თუ ვარდნით მდგომარეობაში ვარ და ვარდები, რაც არ უნდა მოვინდომო, ძლიერად ვერ დავარტყავ. ამიტომ ჩემი ცენტრი, სიმძიმის ცენტრი და წონასწორობის ცენტრი უნდა იყოს განსაზღვრული თანაბრად და სწორად. აი ამ მოძრაობიდან, დგომიდან ხდება გასროლა, ჯერ პირველი მოძრაობა ხდება ტანდენიდან, მუცლიდან, ანუ თეძოდან, თეძოს მიყვება მხარი და შემდეგ მიყვება მუშტი. ანუ ეს იგივე პრინციპია, როგორც მაგალითად ქვის როლას თუ გაიხსენებთ ქვას როგორ ვისვრით, ხო? თუ გვინდა რომ ძლიერად და შორს ვისროლოთ ქვა, მხოლოდ მაჯით ქვის როლა, არ გამოგვივა შორს ნასროლი, არც იდაყვით და მაჯით, არც მარტო მხრით და ხელით. თუ გავიხსენებთ, აი მაგალითად სანაპიროსთან, ან სადმე ესეთ ადგილას რო ვდგავართ, სადაც ვისვრით ხოლმე ქვას, ჯერ მოძრაობს თეძო და შემდეგ მიყვება ხელი. ზუსტად იგივე პრინციპია დარტყმის დროსაც, მუშტი შეკრული და თეძოს გასროლის შემდეგ მიყვება ხელი დარტყმას. პრინციპი 3. შევთანხმდით პირველი მუშტი, მეორე ცენტრიდან მოძრაობა და გასროლა, მესამე აი ამ მოძრაობის დროს ჩემი წონა გადადის წინა ფეხზე და დარტყმის ბოლო ფაზა, ბოლო წერტილი ემთხვევა ჩემი წონის გადატანის ბოლო წერტილს. თუ ჩემი წონა არის უკანა ფეხზე და მე მინდა ძლიერად დავარტყა, მიხვდით აბა, გამორიცხულია ძლიერად ვერ დავარტყავთ. თუ ჩემ წონას გადავიტან წინა ფეხზე, ამავდროულად ერთდროულად ვატრიალებ თეძოს მოშვებული მხრით და ემთხვევა ბოლო მომენტში, ეს არის ძლიერი დარტყმა. გოჯურიუს მთავარი პრინციპი არის შენი სხეულის მოძრაობა განახორციელო იმდენად სწრაფად, რამდენადაც ეს შესაძლებელია და გააჩერო წამიერად
და შემდეგ გაისროლო დარტყმა. ასევე მნიშვნელოვანია რამოდენიმე რამის ერთდროულად კეთება, ცალ-ცალკე არ ხდება ხოლმე. მე ხა თუ ცალ-ცალკე ჯერ ხელს ვისვრი, შემდეგ თეძოს, შემდეგ წონას, ამას არ ექნება ეფექტი. ამიტომ გოჯურიუში ხშირად ჩვენ ვარჯიშობთ რამოდენიმე რამეს ერთდროულად ვაკეთებთ, ერთ წამში ვახორციელებთ რამოდენიმე სავარჯიშოს, ილეთს და სხეულის მოძრაობას. მოკლედ ეს არის ჯოხი, ეს არის კამარი. შეიძლება ფიქრობთ, რაში მჭირდება კამარი და ჯოხი, მაგრამ მე შევეცდები აგიხსნათ ამ ორი ნივთის მეშვეობით ძლიერი დარტყმის პრინციპი. ყველა ფიქრობს, რომ თუ ჯოხით დავარტყავ, იქნება ძლიერი და შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ თუ აი ეს კამარი როგორ შეიძლება ძლიერად გამოიყენოთ. ჯოხის პრინციპი, დარტყმის პრინციპი მეტნაკლებად ყველასთვის ცნობილია, რა ძალითაც გავისვრე მე ამ ჯოხს, იმ ენერგიით და იმ ძალით მოხდება ობიექტს ეს ჯოხი. მაგრამ კამარი როგორ შეიძლება მოვარტყა ძლიერად, როცა კამარს არ გააჩნია ეს სიმყარე, ამას აგიხსნით ახლა. კამრის დარტყმის პრინციპი შეიძლება იყოს ესეთი. ხო? ჩაფერთხვის პრინციპი, დაფერთხვის პრინციპი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ვიდეოს თავში რა ვაშლიც გაჩვენეთ. ეს მობმულია ამ კამარზე და ვისური აი ამ კამარს ამ ეფექტით და ამ საშუალებით და შეგრძნებით. ზუსტად ეს შეგრძნება, როცა მუშტი შეკრული გაქვს და მხარს მოშვებული მხრით ისური ხელს. მაგრამ რა შემჭირდება ამ შემთხვევაში ჯოხი? წამიერად ხდება გასროლა, როგორც ეს კამრის პრინციპი, ბოლოში ხდება გარდასახვა წამიერად როგორც ჯოხი. ანუ მე ვისური ხელს თავისუფლად და ბოლო მომენტში წამიერად და ვაჩერებ ხელს, რათა ჩემი გასროლილი ენერგია დანიშნულების ადგილამდე მივიდეს სრულად. ამ მოძრაობების დასახვეწად და ძლიერი დარტყმის დასასმელად ჩვენ ერთ-ერთი რაც გვეხმარება არის იაპონური მაკივარა. მაკივარა არის ხის მოწყობილობა. მე ძველ ვიდეოში, სხვა ვიდეოში, ჩემს არხზე აგიხსენით და გესაუბრეთ ამ მოწყობილობის შესახებ, რომელიც დარტყმის დასასმელად არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი მოწყობილობა, რომელიც მეხმარება დარტყმის გაძლიერებაში, რომელიც მეხმარება ასევე კიდურების გაძლიერებაში. მოკლედ, პრინციპები რაც აგიხსენით, პირველი თეძოდან გასროლა, მეორე მუშტის ძლიერად შეკვრა, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა დავიცვათ. პირველი გავისროლეთ თეძო და გადაყვა აი ამ თეძოს გასროლას ხელი. მნიშვნელოვანია უკანა ფეხის სიმყარე. გასწორება არის მნიშვნელოვანი. თუ ეს მოხრილი მაქვს უკანა მხარე, ხო, ფეხი, ჩემი დარტყმა არ იქნება ესე ძლიერი. მოკლედ დავიწყებ დარტყმას, ნახეთ. ჩემი დარტყმა, ჩემი იმპულსი, გასროლილი ენერგია, რასაც მე ვახორციელებ ჩემი სხეულიდან, ვეცდები, ვცდილობ, რომ მთელი 100%-ით გადავცე აი ამ მოწყობილობას. ამ შემთხვევაში იმიტირებულს როგორც ადამიანი. როგორც თავიდან ვისაუბრეთ, ვაშლი, ანუ ძლიერი მუშტი, თოკი, როგორც მოშვებული ხელი და ვაშლის და თოკის კომბინაცია გარდაისახება როგორც ჯოხი. მე თუ ხელს დავარტყავ და უკან დავაბრუნებ, დარტყმას ექნება ესეთი ეფექტი. ჩემ დარტყმას, რომელსაც იმპულსურად გადავცემ, ტოვებ მაქსიმალურად გადავსახავ დარტყმაში. ჩვენთან არის დარტყმის ესეთი გაგება, რომ დარტყმას ახორციელებ არა ზედაპირზე, არამედ გადიხარ ბოლოში, ხერხემალში გადიხარ. არ უტყავ არა ზედაპირულად, არამედ გადიხარ სიღრმისეულად. მნიშვნელოვანია ჩვენთვის ასევე ტრაექტორია, მოძრაობის სისწორე, რადგან თუ სწორად არ აკეთებთ მოძრაობას და თუ რამეში გამოგადგებათ ეს ვიდეო, პირველ რიგში აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ თქვენი მოძრაობის სისწორე.
მაგალითისთვის ისევ ანალოგიებს დაუბრუნდები, როგორც წეგან მოგახსენეთ, თუ ფეხბურთელმა ფეხის სწორი მოძრაობა არ გააკეთა, კარებში ვერ მოარტყავს ბურთს. რაც არ უნდა დიდი კუნთი კონდეს და მასა კონდეს ფეხზე, ვერავითარ შემთხვევაში ზუსტ პასს ვერ გააკეთებს. სწორი ფეხის მოძრაობის გარეშე. ამით ეს ვიდეო დასრულებულია, თემაზე ძლიერი დარტყმა, მიაქციეთ ყურადღება ჩამოთვლილ რჩევებს, მიაქციეთ ყურადღება ცოდნას და არა აპრიორი თავიდანვე ძალას, ძალას მიაღწევთ ცოდნით და იმედს ვიტოვებ, რომ მომავალში მალე შეგხვდებით, დატოვეთ თქვენი კომენტარები, გააზიარეთ ვიდეო, იმედი მაქვს, რომ ეს რაც ნახეთ, გამოგადგებათ და თქვენს გაძლიერების გზაზე იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი. აბა